მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის მინდა გავშალო ეს ტარო და შეიძლება სხვა ტაროც მოამოვიყენო დასახმარებლად, როგორც ასისტენტი აი ესე. Და ვსაუბრობთ ასე თემაზე. ყოველდღე ვინც გირეკავთ, რა აქვს ჩანაფიქრი მას? Როგორ არის თქვენს მიმართ? Რას ფიქრობს, რას გრძნობს, რა ინტერესი აქვს? ყოველდღე გირეკავთ. Თქვენი ხმა რომ არ გაიგოს, ну, არ არსებობს ის დღე. ვნახოთ აბა, ან დაგირეკავთ, ან SMS მოგწერთ. ყოველ დილით, დილა მშვიდობის, როგორ ხარ საყვარელო? Აი ესეთნაირად, თითქოს გაპროგრამებთ, გაჩვევთ, რაღაცნაირად, დილიდანვე, დილიდანვე გიქმნით, იცით როგორ შეგრძნებათ, როგორ განწყობათ, რომ თქვენ ცხოვრებაში არსებობს ადამიანი, რომელსაც ახსოვხართ, გათენდება თუ არა, ახსოვხართ. Და მისთვისაც ყოველი დღე იწყება თქვენით და თითქოს თქვენგანაც ითხოვს იმას, რომ მისით დაიწყოს თქვენი ცხოვრება. გესმით? Აი, აქ უკვე უნდა დაფიქრდეთ თქვენ, რატომ ხდება ასე, რატომ ცდილობს ის ადამიანი. Ხომ არ არის ეს სამყაროდან რაღაცა დაგებული მახე? Ვნახოთ, აბა შევხედოთ, შეიძლება სულაც თქვენი ბედია, მე არ ვიცი. Ვნახოთ, მიმდინარეობს საჯარო გაშლა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის და გარანტიას ვერ ვიძლევი. Ვერ ვიძლევი, რომ ეს უშუალოდ თქვენთვის იქნება, ვინც ანალოგიურ სიტუაციაში იმყოფებით, რომ უშუალოდ ეს ინფორმაცია იქნება თქვენი. Რამდენადაც ის არის საჯარო გაშლა. Ნახოთ, დავიწყოთ ხო? Აბა, როგორ ხედავთ თქვენ პირადად? თქვენ პირადად როგორ ხედავთ ტარო? ეხლა, თქვენ ეხლა. Ай, ხედავ. Აქ ჩანს სიტუაცია, როცა ადამიანი დგას, ну, რაღაცა გამოწევის წინაშე და ფიქრობს, როგორ მოვიქცე? Როგორ მოვიქცე, რა გავაკეთო? Ვინ არის ეს ადამიანი? Ხომ არ შეიძლება ჩემი ბედი იყოს, მაგალითად, ჩემი მეორე ნახევარი და იქნება ის იყოს ზუსტად ის ბედნიერება, რომელსაც აქამდე ველოდებოდი. Თქვენ გეხართ აი ამ გამოწვევის წინაშე, მაგრამ ნაბიჯსაც რომ ვერ დგავთ, იმიტომ რომ რაღაცა, იცით, აი სიტუაცია არის ბურუსით. ბურუსით მოცული. პიროვნება, რომელიც გირეკავთ ყოველ დღე, რაღაცნაირად კითხვის ნიშნებს ბადებს თქვენში. ხო არიცნობთ ამ პიროვნებას, ბოლოს არიცნობთ. მარტო იცით, აი ეს დარეკვებით, მისი SMS-ებით და ასე შემდეგ. აი, ესე იხევთ უკან, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უკვე არის თქვენში რაღაცა ინტერესი. Არის ინტერესი მომავლის, სიყვარულის, ურთიერთობის და ასე შემდეგ. Რაც მინდა გითხრათ, რომ მისი ჩანაფიქრიც არის. მისი ჩანაფიქრია ზუსტად ეს, რომ აი თქვენში გაეღვიძებინა აი ეს. მიაღწია თუ არა მან თავის ჩანაფიქრს? როგორ ფიქრობთ? მიაღწია თუ არა? რა თქმა უნდა, ჩემი აზრით მიაღწია. ვნახოთ, თქვენ კიდევ რას ფიქრობთ, იცით? Ეხლანდელ სიტუაციაში, რომელშიც იმყოფებით, თავს ვერ გრძნობთ კარგად. Და გინდათ, რომ ეს სიტუაცია მალე დასრულდეს. მალე დასრულდეს და ფიქრობთ, რომ იქნებ ეს ადამიანი იყოს ის ბედნიერება, რომელიც დამეხმარება აი ამ რაღაცა საშინელი კოშმარული ერთფეროვნებისაგან და მიხსნას მე ამ სიტუაციისგან. ფიქრობთ ამას. Აი კიდევ მესამე არკანი, ზუსტად ეს არის თქვენი ფიქრი, თქვენი მიზანი და გონიათ, რომ აი ამ სიტუაციით რაღაც გახვალთ ფონს, მაგრამ იცოდეთ აი ამ არკანის მიხედვით ეს არკანი გეუბნებათ, რომ თქვენ თუ შეხვალთ აი ამ ურთიერთობაში, შეიძლება დაკარგოთ უფრო მნიშვნელოვანი პერსპექტივა. გესმით? აი თურმე ნახეთ რა ხდება. კეთილი, ნახოთ ახლა შემდეგ განვაგრძოთ. Პიროვნება მაინტერესებს ახლა. ის შაფიქრებული პიროვნება, რომელიც ყოველ დღე ხან SMS გწერთ, დღის ნებისმიერ მონაკვეთში, ხან შუა ღამისას გწერთ, ხან გათენისას, ხან გათენდება თუ არა. მოკლედ, თქვენს ტვინში ცდილობს ჩანერგვას. სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით და არის უკვე ჩანერგილი. არის უკვე ჩანერგილი. ვნახოთ, აბა შევეკითხოთ ერთი ამ პიროვნებას როგორ ხედავს ტარო. ვინ არის, რა არის, რა უნდა თქვენგან? ნახოთ აბა ერთი, ვინ არის ეს პიროვნება? როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას? როგორ ხედავს ტარო ამ პიროვნებას?
ამ პიროვნებას ხედავს და რომ აი ასეთნაირად არც მეტი და არც ნაკლები. აი ეს არის მამაკაცი საყვარლის სტატუსით და საყვარლის თვის დამახასიათებელი სურვილებით, რომ ის იყოს როგორც საყვარელი ქალის ცხოვრებაში და არ მეუღლე. Გესმით? Ანუ საყვარელი ესე რასთან მოიაზრება? Გართობასთან, როგორც სექსუალურ პარტნიორთან და მეტი არაფერი, გესმით? Tu tkven es gaqobt, ki batono miiget. Magram tu tkven es ar gaqobt, anu ra aris, izit, esa droebiti urtiertoba. Droebiti, nebismier dros, is itovebs uplebas, am pironebaze maqs saubari. Is itovebs uplebas, rom nebismier dros, rotsa unda mashin migatovot. Kho gesmit, amas am pretenzia arts unda kondet. Imito ro tkveni survilits iqo, kho? Tkveni survilits iqo, magrete tu shekhvalt mastan ertat ai am urtiertobashi. Nebismier dros sheulia is tsavides. To tavisuphalia moklet, tavisuphali. Arts shvili ar unda mas, arts dakanoneba, arts ojakhi da arts araperi. Mas unda ai eseti seksualuri partneri da sva araperi. Ak chans kidev ai rogorc amovida esegi kvertkhebis mepe da mis gverdit rogorc kvertkhebis raindi. Am adamens zainteresos kholos intimi. Kholot. Da, mesamets kide misi dakhasiateba, es aris sheumdgari, dauogvinebeli adamiani, romelsac, nu, tskhovreba ukharia. Sitsotskhle ukharia, tskhovreba ukharia, mashi sisxli chkeps, hormonebis chkeps da is tsdilobs tavisas. Tu gamova kho kargi. Mshvenieri ibednierebs da kargat ikneba. Tkventan ar gamova, tsava svasdan, svas daamushavebs ai am SMS-ebit da qovel dghiuri ai am darekvebit da zarebit. Nahot aba erti shevekitkhot tkveni shekhvedris perspektiva ma intereseps randomnat ari shesatslebeli ak rom mokhtes tkveni shekhvedris perspektiva an sheileba ukve mokhta es mindinareobs es shekhvedrebi da tkven gainteresebt ekhla perspektiva rogor sheileba gagrzeldes is moisurebs tu ara tkventan sul dashorebas ki ara da darchenas tu dashordebit ase shemdeg nakhot nakhot tkveni shekhvedris perspektiva tkveni shekhvedris perspektiva tkveni shekhvedris perspektiva minda gitkhrat rom ak es adamiani shemodis Parole zrahoebistvis, parole zrahoebis asrulebistvis, ase vtkat ipareba. Ipareba es adamiani, gesmit. Shekhvedris perspektiva mas aks didi survili da mokhteba kidevac es shekhvedra. Is imdens gaaketebs, rom ragatsas miaghtsebs ki, miaghtsebs ragatsas. Zalyan did energias debs, nu, sartot mamrobitis kesis tsarmomadgenels aks didi motpinebis unari. Rom, ასე ვთქვათ, შეაბას საწინააღმდეგო სქესი. Ესე ბუნებრივად ესეა, ბუნებაში ესეა. Რომ შეაბას, რომ მოხიბლოს საწინააღმდეგო სქესი და მასთან დაამყაროს აი ესეთი კავშირი, ხო? ძალიან ახლო კავშირი. Ამ ადამიანსაც, ეს ადამიანი ცდილობს, ცდილობს, ცდილობს და სავარაუდოდ, სავარაუდოდ მოხდება აქ შეხვედრა. Ეხლა ვნახოთ, ვაგრძელებ თქვენი გრძნობები. Tkveni პირველი შაბეშილება მოდით ნახოთ აბა თქვენი პირველი შაბეშილება ცხოვრებაში რომ ნახავთ მას რეალში ასე ვთქვათ თქვენი პირველი შაბეშილება თქვენი პირველი შაბეშილება მასზე ნახოთ თქვენი პირველი შაბეშილება მასზე ერთი წამით თქვენი პირველი შაბეშტილება ნახოთ აბა ნახოთ თქვენი პირველი აი თქვენი შეხვედრა თქვენი შეხვედრა ეს არის შეყვარებულები ესე და თქვენ მოგეწონებათ ეს პიროვნება და იცით რა არის ახალთ ოცნებებში ახალთ ფიქრებში რომ აი ბედნიერება მოვიდა ჩემს კარს ნახოთ აბა პიროვნება რომელიც კმაყოფილია რომ თქვენთან
მოხდა შეხვედრა. Ესე იგი, ეს პიროვნება ფიქრობს, რომ აი ეს ჩადებული ენერგია და დრო არ დაუკარგავს ყოილად, ხო? Მან მიიღო, ნუ რაღაცა. Აი ეს, ნახეთ, ეს ამაგი, ეს ენერგია. Დრო ხომ ენერგია, ფული არის ენერგია, დრო არის ენერგია. Ეს მოლოდინის რეჟიმი, ესეც არის ენერგია, მისი ფიქრებიც არის ენერგია. Რაც ჩადო, დრო, ფიქრები, აი ეს მონდომება, რომ გირეკავდათ ყოველ დღე, ყოველ დილით, რომ წერდათ, მიიღო ნუ რაღაცა მინიმალური, კი ბატონო, ამ ეტაპზე ჩანს რაღაც ესეთი პატარა მინიმალური რაღაცა შედეგი. Ვნახოთ ახლა რა გაგრძელება ექნება აი ამ შეხვედრას. Თუმცა თქვენ მოხიბლად, მოხიბლად, ნამდვილად, ნამდვილად მოხიბლული ხართ. Აქ არის რაღაცა გზნობები უკვე. Უკვე არის რაღაცა გზნობები. Ახლა ვნახოთ თქვენი პირველი შეხვედრის შემდეგ. Ნახოთ, როგორი განვითარება ექნება ამ სიტუაციას. Ესე იგი, ვსაუბრობთ რაზე. Ადამიანი, რომელიც გირეკავთ. Გირეკავდათ, გირეკავთ ყოველ დღე, წერთ SMS-ებს. Ვნახოთ, მისი ჩანაფიქრი, მისი ფიქრები, მასთან ურთიერთობის გაგრძელება. Პერსპექტივა. Პერსპექტივა. Ну, ჩამოყალიბდება აქ ურთიერთობა, სადაც იქნება რაღაცა კითხვის ნიშნები, სადაც იქნება ცოტა არ იყოს ეჭვები, კი ბატონო, ეჭვები და თქვენ ვერ გამოგაპარებთ ეს ადამიანი. იცით რა არის, თქვენ ეს ადამიანი ვერ გამოგაპარებთ ვერაფერს. Minda gitrat rom ragatsnerat intuitsia gakt. Sheleba gznobebma chotakhans muaghdinos tkveni dabneuloba tkveni gonebis dabindva. Sheleba ai am gznobebma da pirlma shtabeshtilebam. Zalyan mogezonebat es adamiani, magra intuitsia kho arsebobs. Chveni farveli angelozebi kho arseboben, kho? Chveni farveli angelozi igve intuitsia. Gulis tkma ragatsa kitkhvis nishnebi gachndeba. Ნახოთ აბა რა არის ეს? Რა რატო გაჩნდება ეს კითხვის ნიშნები? Რა შეასაქმე? Ნახოთ აბა. Ანუ საუბრობთ პიროვნებაზე, რომელიც ყოველდღე გირეკავთ, ყოველდღე SMS-ებს გიგზავნით და რასურს ჩანხართ აქ თქვენ უკვე რომ ფიქრობთ და მინდა გითხრათ რომ როგორ შემიძლია რომ არ გითხრათ? უნდა გითხრათ. ეს არის ერთგვარი გამაფრთხილებელი არკანი. Თქვენ ანკესზე წამოეგებით, გესმით? ანკესზე ხდება წამოგება. Ძალიან ბუნებრივად ადამიანი რომ ეს გირეკავთ, თქვენს გინდოდათ ამ დროს სიყვარული ურთიერთობაში ყოფნა და რა არის აქ გაუგებარი? Რა არის აქ გაუგებარი? მომხიბლავი, შარმი, მიმზიდველი ადამიანი, ქარიზმატული, ტკბილმოსაუბრე, ტკბილი სიტყვები, ტკბილი საუბარი, ტკბილი მოსმენა და ასე ვთქვათ, ჭუკჭუკი საუბრებში და თბილი გაგება, გესმით? თბილი, სითბო, მისგან მოდის სითბო, აი ყველაფერი ძალიან კარგი, მიმზიდველი. თქვენ ხართ ენერგეტიკული ქანქარას ანკესზე წამოგებული. Ძალიან ადვილია, ხო? Ძალიან, ძალიან ადვილია. ამ ადამიანმა შეძლო თქვენი ანკესზე წამოგება. მოგეწონათ, დემონი. Რა ქვია ამას? დემონი. Devil, the devil აწერია. დემონი. ხორჩესხმული დემონი. ეხლა ვნახოთ ჩვენ როგორ განვითარდება მოვლენები თქვენსა და მას შორის. Савараудот ეს ურთიერთობა დაწყებულია სოციალური ქსელიდან. Савараудот, ვინაიდან აი ასე ხდება სიტყვით, სიტყვით ხდება, ასე ვთქვათ, საწინააღმდეგო სქესის შებმა. Ნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. იცით რა არის, აქ ახლა ამოვიდა ისეთი პასუხი, არ ვიცი გითხრათ თუ არა. ვინაიდან ეს მაინც არის საჯარო გაშლა და უფლებას ვიტოვებ, რომ არ გავასაჯარო. ეს რომ ყოფილიყო პერსონალურად აროს გაშლა, მაშინ გაჩვენებთ.
Magram, ეს ისეთი სიტუაცია, როცა თქვენ თვითონ უნდა დაინახოთ რაღაცა, როცა თქვენ თვითონ უნდა შეაფასოთ მოვლენები და სიტუაცია. Ასე რომ შემოკარგებო, მაპატიეთ, რომ ამ ორ არკანს არ ვასაჯაროებ, ვინაიდან ეს პიროვნება, რომელთანაც თქვენ იჭერთ საქმეს და საერთოს, თქვენი კარმაა, გესმით, ეს თქვენია, თქვენი, თქვენი განსაცდელია, თქვენი გამოცდაა, სამყაროს მიერი გამოცდა, ეს თქვენ უნდა გადალახოთ და მე თუ წინასწარ გითხარით თქვენ, რაღა გამოვა ხო? Თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ ამას ყველაფერს. Თქვენ ყველაფერს მიხვდებით, ვინაიდან აი აქ ჩანხართ ინტუიციური, ისედაც. ისედაც ინტუიციური ხართ და ჩემი კარნახი თქვენ აღარ გჭირდებათ. Თქვენ თვითონ დაინახავთ ყველაფერს, რა იქნება, როგორ იქნება, ვინ არის, რა უნდა თქვენთან მიმართებაში. Კარგით? აი ეს ხართ თქვენ. მესამე თვალი ადამიანს, რომელსაც მესამე თვალი აქვს განვითარებული. Თქვენ არ შეგეშლებათ, თუმცა შეცდომას მაინც დაუშვებთ სავარაუდოდ. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა, საჯარო გაშლა, თქვენთვის შემოკარგებო და ვისაუბრეთ რაზე. Პიროვნება, რომელიც გირეკავთ და ტვინს გიხვრიტავთ ყოველ დღე, ასე ვთქვათ, გინერგავთ თავის ხმას, თავის განწყობას, ტვინში, გონებაში, გულში, სულში, ხო? Და მთელი დღე იწყება როიტყვიან მასზე ფიქრით. ამ ადამიანის ანკეტსი ხართ წამოგებული. Მისი ჩანაფიქრიც ეს იყო. Შეიძლება ეს იყოს თქვენი მეორე ნახევარი, შეიძლება ეს იყოს დროებითი მეგობარი, ასე ვთქვათ, მაგრამ ამ ყველაფერს თქვენ თვითონ ნახავთ. Ასე რომ შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ მომყევით თავიდან ბოლომდე. Გამოხატეთ თქვენი მადლობა, მადლიერება, ვიდეოს თქვენ დაალაიქეთ, მოიწონეთ. Titoul tău ni like-i, umnișnul vanesia, ce-am twist, tkven twist, taros twist, taros arhis, armadeba, gami tare bis twist. Raceheba matvisat smoge sorubat personalurat taros gașlas, sadac upromets getuit, sadac ardagi malavt arapers, sadac tkven getsodinebat turogor moik set mzgav situația și, sadac tkven getsodinebat rom vistan rogor moik set, da vin șemu ușat tkven schoriba și da vin ara, აი ესე იქნება პერსონალურად აროს გაშლა თქვენთან მიმართებაში. როგორც მე ახლა მიყურებთ, თქვენ დასვათ შეკითხვებს აროსთან და მიიღებთ პასუხებს კონკრეტულ პიროვნებაზე, კონკრეტულ სიტუაციაზე, ჯანმრთელობაზე, იმაზე, ამაზე. საკონტაქტო ტელეფონის ნომერს შეგახსენებთ 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში შეგიძლიათ დამირეკო, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.